ინტერაქტიული, გასართობი, საგანმანათლებლო. იგს-BOX-ი. მოზარდებისთვის. იგს-BOX-ი. მოგესალმებათ ინტერაქტიული გასართობი საგანმანათლებლო გადაცემა, ანუ იგს-BOX-ი მოზარდებისათვის და ჩვენ მისი წამყვანები ქრისტინე, ჩხიკვაძე და მარიამ ხომასურიძე საზოგადოებრივი მაუწყებლის რადიო პირველი არხის ეთერში, ტალღაზე FM 102-სა და 4-ზე, ასევე ინტერნეტ საიტზე 1tv.gr წარმოგიდგენთ თემებს, რომლებიც ჩვენმა თანატოლებმა მოამზადეს თქვენთვის. გაგაცნობთ დღევანდელი გადაცემის ანონსს. მოგესმენინებთ მარიამ ყანდინაშვილის FM ბლოგერს, ასევე ნინი ბიჩინაშვილის სანიშნეს. ჩვენს ვირტუალურ კარაოკეში დღეს სტუმარი გვეყოლება და მოვისმენთ მის მიერ შესრულებულ ძალიან პოპულარულ სიმღერას. Flashback-ით მათე გულუასთან ერთად საქართველოს ისტორიის ერთ-ერთ მძიმე პერიოდს გადაავლებთ თვალს. გადაცემის ბოლოს hit point-ში მარიამ დივნიშვილი დიდი ხნის წინ შექმნილ მუსიკალურ ნაწარმოებსა და მის ავტორზე გიამბობთ. ვიდრე იგს-BOX-ის გუნდის მიერ სპეციალურად თქვენთვის მომზადებულ მასალებს შემოგთავაზებთ, შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის იგს-BOX-ი მოზარდებისათვის მოსმენა ან ნახვა კვირას აღამოს 21 საათსა და 25 წუთზე შეგიძლიათ. რამდენიმე წამში თქვენ მარიამ ყანდინაშვილის FM ბლოგერს მოისმენთ. მანამდე კი შეგახსენებთ, რომ იგს-BOX-ი ახალი განსხვავებული საინტერესო და სასარგებლო გამოცდილების მიღებით დაინტერესებულ უფროს კლასელებს გუნდთან სათანამშრომლოდ იწვევს. ინფორმაციისათვის დაგვიკავშირდით ტელეფონზე 240 ან მოგვწერით გადაცემის Facebook გვერდზე იგს-BOX-ი მოზარდებისთვის. ახლა კი მოусმინოთ FM ბლოგერს. FM ბლოგერი 102.4 FM ბლოგერი. თითოეული ადამიანი საკუთარი თავის შესაძლებლად სხვადასხვა გზას მიმართავს. ზოგი ექსტრემალური თავგადასავლებით ცდილობს თავისი, აქამდე უცნობი პოტენციალის აღმოჩენას. ზოგი ხალხმრავალ ადგილებს ამჯობინებს საამისოდ, ზოგს განმარტავება და საკუთარ თავში ჩაღრმავება ხიბლავს. პირადად ჩემთვის ყველაზე კარგი და მიმზიდველი დასვენებისა და ფიქრისთვის ზღვის ტალღების ყურებაა. თითქოს ერთგვარ ენერგიას ვიღებ მათგან. აზრობით ძალდაუტანებლად მოდიან და გონებაშიც მოწესრიგებულად იკავებენ მათთვის შესაფერის ადგილს. მოგესალმებით, მე მარიამ ყანდინაშვილი ვარ და დღეს მოგიყვებით იმას, თუ რას ვფიქრობ ზღვაზე. სანაპიროზე მჯდომს ბევრჯერ შემინიშნავს, როგორ ერთიანდება და ებმება ერთმანეთს თავში სხვადასხვა დროს მოსული, თითქმის და თითქოს დავიწყებული არეულ-დარეული ფიქრები, რომლებსაც ჩანაწერად ქცევისთვის მანამდე თავს ვერ ვუყრიდი. ზღვასთან ყველას თავისი დამოკიდებულება აქვს, იმასაც კი ვისაც ერთხელაც კი არ დაუდგამს ფეხი ზღვის ნაპირზე და ის მხოლოდ ტელევიზორის და კომპიუტერის ეკრანზე, ან რომელიმე მარინისტი მხატვრის ტილოზე, ან მის რეპროდუქციაზე უნახავს. ცნობისათვის თუ აქამდე არ იცოდით, გეტყვით, რომ მარინისტები ჰქვიათ მხატვრებს, რომლებიც საზღვაო თემატიკაზე ქმნიან ნამუშევრებს. ერთ-ერთი ყველაზე დიდი შთაბეჭდილება, რაც საზღვაო თემატიკაზე შექმნილი ნახატებიდან მიმიღია, ჰოკუსაის კანაგავას დიდი ტალღებია. ნახატი გვიყვება ტალღებთან მებრძოლ ადამიანებზე, რომლებისთვისაც შესაძლოა ეს ბრძოლა გმირობასთან კი არ ასოცირდება, არამედ მათი ყოველდღიური ცხოვრების ნაწილია. თუმცა შეიძლება ითქვას, რომ ყველა ჩვენგანს თავისი ტალღა აქვს დასაძლევი და ეს ტალღა სულაც არ არის სავალდებულო ზღვის ნაწილი იყოს. თავარია მობიდიკის თავარი პერსონაჟის ბედი არ გავიზიაროთ. რაც შეეხება ჰოკუსაის ტალღებს და მისი გმირების გაურკვეველ ბედს, შესაძლოა ნახატის უკანა პლანზე გამოსახული იაპონელებისთვის წმინდა მთა ფუჯი, იგივე ფუძიამა აძლევთ მათ გადარჩენის იმედს. სხვათა შორის ფუძიამა იაპონიის ერთ-ერთ მთავარ ეროვნულ სიმბოლოს წარმოადგენს. ამ ბოლო დროს ძალიან გამიტაცა ყველაფერმა, რაც ზღვას უკავშირდება: აქსესუარებმა, ტანსაცმელმა, წიგნებმა, ფილმებმა, მუსიკამ. მარინისტებზე უკვე გითხარით. რაც არ უნდა უცნაურად მოგეჩვენოთ, გემის აგებულებითაც კი დავინტერესდით და ხშირად, როდესაც საზღვაო თემაზე გადაღებულ ფილმებს უყურებ, საკუთარ თავსაც წარმოვიდგენ მათი გმირების ადგილზე. სიამოვნებით ვიცხოვრებდი იქ, სადაც ყოველდღე შემეძლებოდა ზღვაზე გასვლა და მზის ამოსვლის ან ჩასვლის ყურება და ამ სანახაობისგან დადებითი მუხტის მიღება. მეტიც, რამდენიმე წლის წინ როცა პროფესიაზე ვფიქრობდი, საერთოდ ვერც კი წარმოვიდგენდი, რომ ჩემი არჩევანი ზღვისთვის შეიძლებოდა დამეკავშირებინა. ახლა კი ვფიქრობ, რომ ერთი ჩვეულებრივი გოგოსთვის, როგორც მე ვარ, მეზღვაურობა სულაც არ არის შეუფერებელი პროფესია. ჩემი გადაწყვეტილების სისრულეში მოყვანას ყველანაირად ვეცდები მიუხედავად იმისა, როგორი ხელოვნური ბარიერებიც არ უნდა აღმართოს სინამდვილემ და გამეფებულმა სტერეოტიპებმა ჩემს წინაშე. ასე რომ ნუ გაგიკვირდებათ თუ ერთ შვენიერ დღეს მეზღვაურის ფორმაში გადაგეყრებით სადმე ქუჩაში.
ზღვა და ყველაფერი, რაც მას უკავშირდება, მხოლოდ ემოციებს არ აღძრავს. ხშირად მიფიქრია, რაც შეიძლება ნიშნავდეს ზღვა ადამიანებისთვის. ზოგისთვის შესაძლოა ის ასოცირდებოდეს რაღაც შემოფარგლულ ტერიტორიასთან, რომლის გადალახვის მას არც უფლება აქვს და არც ფანტაზია აძლევს ამის გასახანს. ზოგისთვის კი გამოწვევა, გაიხედოს იმაზე შორს, ვიდრე ამის უფლებას დადგენილი ჩარჩოები აძლევს. უფრო გლობალურად თუ შევხედავთ, ის შეიძლება იყოს ქვეყნებს შორის კომუნიკაციის შემაფერხებელის და პირიქით, გზაც მათ შორის კულტურული, ეკონომიკური, საგანმანათლებლო, კეთილმეზობლური ურთიერთობის დამყარებისთვის. თუ ასეა, შეიძლება ითქვას, რომ ის, რასაც დედამიწის 3/4 უკავია, ერთმანეთს კი არ გვაშორებს პირიქით. გვიძლიერებს სურვილს ჩვენს წინ არსებული დაბრკოლება გადავლახოთ. მე მარიამ ყანდინაშვილი ვარ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. Გადმოვცურავ ზღვას ნუ დაუჯერებს ზღვას რომ მე არ მოვალ მე შენთან მოვალ დაბრუნდები მე შენთან მოვალ დაბრუნდები მე შენთან მოვალ Mashana Mama Mashana Mama Mashana Mama Mashana Mama Mashana Mama Mashana Mama Mashana Dobrundebi Mashana Mama Mashana Mama Mashana Mama Dobrundebi Mashana Mama Mashana Mama FM ბლოგერი 102.4 FM ბლოგერი ეს იყო FM ბლოგერი მარიამ ყანდინაშვილთან ერთად. შეგახსენებთ, რომ თქვენ უსმენთ ან უყურებთ ინტერაქტიულ, გასართობ საგანმანათლებლო გადაცემას, ანუ იგს-BOX მოზარდებისათვის. ჩვენ მისი წამყვანები ქრისტინე ჩხიკვაძე და მარიამ ხომასურიძე ვართ. გეტყვით იმასაც, რომ თუ დაინტერესდით იგს-BOX-ის შეთავაზებით და ჩვენს გუნდთან თანამშრომლობის სურვილი გაგიჩნდათ და თქვენს ნამუშევარ შეტყობინების სახით ჩვენს გვერდზე იგს-BOX-ი მოზარდებისთვის გამოგვიგზავნით, ჩვენ ნებისმიერ დროს მზად ვართ საინტერესო და სასარგებლო გამოცდილების მიღებაში დაგეხმაროთ. წელს თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტი იუბილარია. სულ მალე მას 100 წელი უსრულდება. ახლა ერთად მოусმინოთ ნინი ბიჩინაშვილის სანიშნეს, რომელშიც ის იუბილარი უნივერსიტეტისა და მსოფლიოს რამდენიმე სხვა ცნობილი უმაღლესი სასწავლებლის შესახებ მოგიყვებათ. სანიშნე მოვლენას, რომელიც დღევანდელი მასალისთვის თემის შერჩევაში დამეხმარა ნებისმიერი ქვეყნის წარსულისთვის, აწმყოსა და მომავლისთვის საეტაპო მნიშვნელობა აქვს. მით უმეტეს დიდია მისი როლი პატარა ქვეყნისთვის. საუკუნეების მანძილზე ხან ერთი, ხან მეორე დამპყრობის ბატონობისა და გავლენის ქვეშ რომ იყო. მოგესალმებით, მე ნინი ბიჩინაშვილი ვარ და დღეს სანიშნეში მსოფლიოს ცნობილი და პრესტიჟული უნივერსიტეტების ისტორიასთან ერთად გიამბობთ ჩვენთვის არანაკლებ მნიშვნელოვანი იუბილარი უნივერსიტეტის შესახებ, რომელსაც წელს თებერვალში დაარსებიდან 100 წელი უსრულდება. თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტი 1918 წელს გაიხსნა. ეს იყო კავკასიაში პირველი ეროვნული უმაღლესი სასწავლებელი, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა საქართველოში ევროპული ტიპის უმაღლეს სკოლას. საქართველოში უნივერსიტეტის დაარსების იდეა ჯერ კიდევ მე-19 საუკუნის დასაწყისში რუსეთის იმპერიისაგან გათავისუფლებისათვის ბრძოლის გაძლიერებასთან ერთად დაიბადა. მოგვიანებით 60-იან წლებში ილია ჭავჭავაძისა და მისი თანამედროვე სხვა საზოგადო მოღვაწეების წრეში კიდევ უფრო აქტუალური გახდა.
უმაღლესი სკოლის შექმნის იდეა უფრო გაძლიერდა მას შემდეგ, რაც თბილისში დაარსდა სათავადაზნაურო საადგილმამულო ბანკი. იგი თავის შემოსავალს ერის კულტურულ, საგანმანათლებლო და სამეურნეო ინტერესებს ახმარდა. მოგვიანებით მე-20 საუკუნის დასაწყისიდან ქართული უნივერსიტეტის დაფუძნების იდეას ახალი ძალა შესძინა პეტერბურგის უნივერსიტეტის კურსდამთავრებულმა ივანე ჯავახიშვილმა, რომელიც ამავე სასწავლებლის პრივატ დოცენტი იყო. 1917 წელს რუსეთში მომხდარი თებერვლის რევოლუციის შემდეგ მან აქტიურად დაიწყო უმაღლესი სასწავლებლის გახსნისათვის მზადება. იმავე წლის 12 მაისს თბილისში პეტრე მელიქიშვილის ბინაში უნივერსიტეტის საზოგადოების დაფუძნებელთა პირველი შეკრება გაიმართა. კრებას ექვთიმე თაყაიშვილი ხელმძღვანელობდა. ამ დღეს დაარსდა ქართული თავისუფალი უნივერსიტეტის საზოგადოება, რომელმაც დიდი როლი შეასრულა უნივერსიტეტის დაარსების საქმეში. თავდაპირველი ჩანაფიქრით უნდა დაარსებულიყო მხოლოდ ერთი სიბრძნისმეტყველების ფაკულტეტი, რომელიც გააერთიანებდა ჰუმანიტარულ დარგებს, აგრეთვე ბუნებისმეტყველებასა და მათემატიკას. დეკემბრის ბოლოს პრესაში უკვე გაჩნდა განცხადება ქართულ უნივერსიტეტში სტუდენტების მიღების შესახებ. კავკასიაში პირველი ეროვნული უნივერსიტეტი 1918 წლის 8 თებერვალს დავით აღმაშენებლის ხსენების დღეს გაიხსნა. უნივერსიტეტის პირველ რექტორად ივანე ჯავახიშვილის წინადადებით პროფესორთა საბჭომ პეტრე მელიქიშვილი აირჩია. თავად ივანე ჯავახიშვილი სიბრძნისმეტყველების ფაკულტეტს ჩაუდგა სათავეში. 1999 წელს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს მისი დამაარსებლის ივანე ჯავახიშვილის სახელი მიენიჭა. დღეისათვის ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტი ერთ-ერთი უდიდესია საქართველოში და თავისი იუბილეს იხდება 22,000-მდე სტუდენტით, რომლებიც უმაღლეს განათლებას უნივერსიტეტის 7 ფაკულტეტზე ეუფლებიან. ახლა კი მსოფლიოს უძველეს ცნობილ და პრესტიჟულ რამდენიმე უნივერსიტეტზე გიამბობთ. სახელგანთქმული კემბრიჯის უნივერსიტეტი სიძველით მეორეა დიდ ბრიტანეთში ოქსფორდის შემდეგ. კემბრიჯის პირველი კოლეჯი 1284 წელს გაიხსნა. ამ უნივერსიტეტიდან გამოსულთა შორის 91 ნობელის პრემიის ლაურეატია, რითაც ის მსოფლიოში პირველ ადგილზეა. ყველაზე პოპულარული გასართობი ტურისტებისთვის კემბრიჯში ნავებით სეირნობა და მუზეუმების დათვალიერებაა. ისააკ ნიუტონის, ჩარლზ დარვინის, ჯორჯ ბაირონის და სხვა არანაკლებ სახელოვანი ადამიანების სახელები კი, რომლებმაც კემბრიჯში მიიღეს განათლება, უნივერსიტეტის პრესტიჟზე მეტყველებს. კემბრიჯის უნივერსიტეტისგან განსხვავებით, ოქსფორდის უნივერსიტეტის საფუძვლების ზუსტი თარიღი უცნობია, თუმცა მის ფესვებს მე-11 საუკუნისკენ მივყავართ. საუნივერსიტეტო ქალაქი ნინის სახელმწიფოს წააგავს, ათეულობით კოლეჯითა და 7 ჰოლით. თითოეულ მათგანს საკუთარი რექტორი ჰყავს. პრაქტიკულად ყველა შენობა, რომელიც ოქსფორდის ტერიტორიაზე მდებარეობს, ისტორიის ნაწილს წარმოადგენს. ცნობილ კოლეჯ ბაიოლში, რომელიც 1263 წელს დაარსდა, ინგლისის პრემიერ-მინისტრთა უმეტესობა სწავლობდა. ამ უნივერსიტეტის ცნობილი კურსდამთავრებულები არიან სტივენ ჰოკინგი, გრეიმ გრინი, ოსკარ უალდი, მარგარეტ ტეჩერი, ტონი ბლერი, დევიდ კამერონი. ამერიკის შეერთებული შტატების ყველაზე პრესტიჟული უმაღლესი სასწავლებელი, რომელიც ქალაქ კემბრიჯში, მასაჩუსეტსის შტატში ფუნქციონირებს, ჰარვარდის უნივერსიტეტია. მის კურსდამთავრებულებს შორის ამერიკის 8 პრეზიდენტი და 30 ნობელის პრემიის ლაურეატია. ჰარვარდში სტუდენტის სტატუსის მიღებისგან განსხვავებით, ტურისტად მოხვედრა ძალიან ადვილია, რადგან კვირაში რამდენჯერმე უფასო ექსკურსიები ტარდება. ერთ-ერთი მთავარი ტურისტული ღირსშესანიშნაობაა ჯონ ჰარვარდის ქანდაკება, რომელთანაც დამთვალიერებლები დიდი ენთუზიაზმით იღებენ ფოტოებს. სტუდენტებს კი მიაჩნიათ, რომ თუ მის ფეხსაცმელს გაუსვამენ ხელს, ყველა გამოსვლას უპრობლემოდ ჩააბარებენ. პრისტონის უნივერსიტეტი შედის ცნობილი აივი ლიგის ასოციაციაში, რომელშიც გაერთიანებულია ამერიკის შეერთებული შტატების 8 უნივერსიტეტი. აქ მოხვედრა ძალიან რთულია. მისი ყველაზე ძველი შენობა მდებარეობს კამპუსის ტერიტორიაზე, რომელსაც გასაოცარი ისტორია აქვს. სწორედ აქ ამერიკული რევოლუციის დროს განთავსებული იყო კონფედერაციის კონგრესი და აქვე კონგრესის წევრებმა გაიგეს, რომ ბრიტანელებმა ხელი მოაწერეს პარიზის ზავს, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებს დამოუკიდებლად ცნობდა. იელის უნივერსიტეტი ჰარვარდის და პრისტონის უნივერსიტეტებთან ერთად ცნობილი აივის ლიგის პირველ სამეულში შედის. უნივერსიტეტის კამპუსი ერთ-ერთი ყველაზე შთამბეჭდავია ამერიკის შეერთებულ შტატებში. მე-19 საუკუნის ნაგებობები გოთურ სტილშია აშენებული. ამასთან ერთად იელის სერიოზულ კონკურენციას უწევს ჰარვარდს. კოლუმბიის უნივერსიტეტი კიდევ ერთი უნივერსიტეტია, რომელიც აივის ლიგაში შედის. იგი ნიუ-იორკში, კუნძულ მანჰეტენზე საკმაოდ ვრცელ ტერიტორიაზეა განთავსებული. უნივერსიტეტის ელიტარულობაზე ისიც მეტყველებს, რომ კურსდამთავრებულთა სიაში შედის 2,000 მილიარდერი და ამერიკის შეერთებული შტატების 3 პრეზიდენტი. სწორედ კოლუმბიის უნივერსიტეტი გასცემს ყოველწლიურ პულიცერის პრემიას და ის ასევე არის ამერიკის უნივერსიტეტების ასოციაციის ერთ-ერთი დამფუძნებელი წევრი. ფრანკლინ დელანო რუზველტი, უორენ ბაფეტი, ჯერომ სელინჯერი, ბარაკ ობამა, ოსკარ ოსონი, კეტრინ ბიგელოუ, მიხეილ სააკაშვილი და სხვები ამ უნივერსიტეტის კურსდამთავრებულები არიან. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ჩამოსვლილი პრესტიჟული უნივერსიტეტების კურსდამთავრებულები არა მარტო წარმატებული პოლიტიკოსები, ბიზნესმენები, საზოგადო მოღვაწეები, მეცნიერები, არამედ ჰოლივუდის ვარსკვლავებიც არიან. მერილ სტრიპი, ნატალი პორტმანი, მეტ დეიმონი და სხვები.
მსოფლიოში კიდევ ბევრი ცნობილი და პრესტიჟული უნივერსიტეტია, რომელშიც სწავლაზე ბევრი ოცნებობს. მე ნინი ბიჩინაშვილი ვარ და დღეს მხოლოდ რამდენიმე მათგანზე გიამბეთ. გისურვებ სტუდენტის თუ არა ტურისტის სტატუსით მაინც მოხვდეთ იქ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. სანიშნე. ეს იყო სანიშნე ნინი ბიჩინაშვილთან ერთად. განვაგრძობთ გადაცემას და შეგახსენებთ, რომ თქვენ უსმენთ ან უყურებთ ინტერაქტიულ გასართობ საგანმანათლებლო გადაცემას. ანუ იგს-BOX მოზარდებისთვის ჩვენ მისი წამყვანები ქრისტინე, ჩხიკვაძე და მარიამ ხომასურიძე ვართ. გეტყვით იმასაც, რომ გადაცემის იგს-BOX-ი მოზარდებისათვის მოსმენა ან ნახვა ყოველ კვირას აღამოს ტალღაზე FM 102-სა და 4-ზე, ასევე ინტერნეტში საიტზე 1tv.gr 21 საათსა და 25 წუთზე შეგიძლიათ. ახლა კი ჩვენს ვირტუალურ კარაოკე კლუბში გადავინაცვლოთ და ვნახოთ, რომელ ცნობილ ჰიტს შეგვისრულებს მისი სტუმარი ვახო სულაბერიძე. Oh, the weather outside is frightful, but the fire is so delightful. And since we no place to go, let it snow, let it snow, let it snow. Many doesn't show signs of stopping, and I bought me some corn for popping. The lights are turned way down low. Let it snow, let it snow. When we finally kiss goodnight, how I hate going out in the storm. But if you really hold me tight, all the way home I'll be warm. The fire is slowly dying, and my dear will still goodbye. But as long as you love me so, let it snow and snow. When we finally kiss goodnight, how I hate going out in the storm. But if you really grab me tight, all the way home I'll be warm. The fire is slowly dying, and my dear will still goodbye. But as long as you love me so, let it snow, let it snow, let it snow. ეს იყო ჩვენი გადაცემის ვირტუალური კარაოკე კლუბი და მისი სტუმარი ვახო სულაბერიძე სიმღერით Let It Snow. იგს-BOX-ში ახლა Flashback-ის დროა, მაგრამ ვიდრე გავიგებთ საქართველოს ისტორიის რომელ ეპიზოდს გადაავლებთ თვალსმათე კულუასთან ერთად, შეგახსენებთ, რომ იგს-BOX-ი ახალი განსხვავებული საინტერესო და სასარგებლო გამოცდილების მიღებით დაინტერესებულ უფროს კლასელებს გუნდთან სათანამშრომლოდ იწვევს. ინფორმაციისათვის დაგვიკავშირდით ტელეფონზე 2409320 ან მოგწერეთ გადაცემის Facebook გვერდზე იგს-BOX-ი მოზარდებისათვის. ახლა კი მოусმინოთ Flashback-ს. Flashback. ნაწყვეტები ისტორიიდან. Flashback. თამარ მეფის გარდაცვალების შემდეგ, მიუხედავად იმისა, რომ ისტორიკოსები ამ პერიოდს ჯერ კიდევ საქართველოს ოქროს ხანად მოიხსენიებენ, ქვეყანაში შექმნილ ერთგვარმა ძალაუფლებრივმა ვაკუუმმა სახელმწიფოს ძლიერებას საფუძველი შეუყია. რაც შესაძლოა ნაწილობრივ განპირობებული ყოფილიყო თამარ მეფის მემკვიდრის, ლაშა გიორგის გამოუცდელობით. სიტუაციას სავარაუდოდ ართულებდა ისიც, რომ ახალგაზრდა მეფე თამარის დროს დაწინაურებული ფეოდალების გავლენის შესუსტებას და ახალი თაობის წარმომადგენლების გაძლიერებას ცდილობდა, რაც კიდევ უფრო ამწვავებდა ადგილობრივ მმართველებს შორის დაპირისპირებას. ვითარება კიდევ უფრო დაძაბა გიორგის უდროო გარდაცვალებამ, რის შემდეგაც სამეფო ტახტი დაიკავა თამარის ასულმა, რუსუდანმა, რომელიც საკუთარი ძალაუფლების გასამტკიცებლად ასევე ცდილობდა ახალი, მისდამი ლოიალურად განწყობილი დიდებულები წამოეწია წინა პლანზე. მოგესალმებით, მე მათეგულა ვარ და დღეს Flashback-ით თქვენთან ერთად საქართველოს ისტორიის ერთ-ერთ მძიმე ეპიზოდს გადავავლებთ თვალს. იმ დროს, როდესაც საქართველოს შიდა პოლიტიკური ვითარება იძავებოდა,
აღმოსავლეთით მონღოლები ძლიერდებოდნენ და იპყრობდნენ ახალ-ახალ ტერიტორიებს, რომელთა შორის ხვარაზმთა იმპერიაც იყო, თუმცა მისი სულთანი ჯალალედინი დანებებას არ აპირებდა. მონღოლეთთა განცდილი პირველი მარცხის შემდეგ ის ინდოეთში გაიქცა. როგორღაც მოახერხა ლაშქრის შეკრება და მონღოლების მიერ დაპყრობილი თავის სამეფოს დროებით დაბრუნებაც კი. მას მერე, რაც მონღოლებმა კიდევ ერთხელ აწვნიეს მარცხი, ჯალალედინმა თავისი გავლენის სფეროში დასავლეთით მდებარე ტერიტორიების, მათ შორის საქართველოს მოქცევა სცადა. ამისთვის 140,000-იანი ლაშქარი შეკრიბა და დაძრა საქართველოსკენ, რომელიც მიუხედავად დაძაბული შიდა პოლიტიკური ვითარებისა, ჯერ ისევ ძლიერ სახელმწიფოდ რჩებოდა და თუნდაც ასეთ მრავალრიცხოვან მტერთან გამკლავებისთვის საჭირო რაოდენობის მეომრების შეკრება მისთვის სულაც არ იყო შეუსრულებელი ამოცანა. მართლაც ქართველებმა თავი მოუყარეს 70,000 კაციან ლაშქარს, რომლის სარდლობაც რუსუდანმა ათაბაგი ივანე მხარგრძელს ჩააბარა და ჯალალედინის წინააღმდეგ საბრძოლოდ გაგზავნა. მოწინააღმდეგეები ერთმანეთის პირისპირ გარნისის ველზე, დღევანდელი სომხეთის ტერიტორიაზე განლაგდნენ. ქართველებს ლოკაციური უპირატესობა ჰქონდათ, რადგან ისინი მაღლობზე იყვნენ განლაგებულნი. და თავისუფლად შეეძლოთ ეკონტროლებინათ ფერდობის მისადგომებთან გაშლილი ჯალალედინის ჯარი, რომელიც რიცხობრივად ორჯერ აღემატებოდა ქართველების მხედრობას. იმას, რომ მტრის რიცხობრივი უპირატესობა ქართველებისთვის პრობლემა იშვიათად იყო, მათი საბრძოლო ისტორია არაერთი მაგალითით ადასტურებს. თუნდაც ჩამქორისა და ბასიანის ბრძოლებით, ან დავით მეოთხე აღმაშენებლის ძლევაის საკვირველით დიდგორთან. თუმცა ისიც სამწუხარო ისტორიული რეალობაა, რომ ქართველების ბევრი საბრძოლო მარცხის მიზეზი უფრო ხშირად ქართველებისავე ღალატი, ორპირობა ან უპასუხისმგებლობა იყო, ვიდრე მტრის მრავალრიცხოვანობა, სიძლიერე, აღჭურვილობა ან ორგანიზებულობა. ქართველების საბრძოლო პოზიციის წინა ხაზზე, ანუ ფერდობის დასაწყისში მეცხები იყვნენ განლაგებული. ისინი ლაშქრის ავანგარდს წარმოადგენდნენ შალვა და ივანე ახალციხელების მეთაურობით. შეტაკების დაწყებისთანავე მოწინააღმდეგის მარცხენა ფლანგმა, რომელსაც ჯალალედინის ძმა მეთაურობდა, შეტევა მესხებზე მიიტანა. გამოცდილი მესხებისთვის მონღოლებისგან გამოქცეულ ხვარაზმელებთან გამკლავება დიდ სირთულეს არ წარმოადგენდა. მით უმეტეს, როცა ზურგს ფერდობზე დავანაკებული თანამებრძოლები უმაგრებდნენ და მათგან დახმარების მიღება ნებისმიერ დროს შეეძლოთ. თუმცა, სამწუხაროდ მესხების მოლოდინის საწინააღმდეგოდ და იმის მიუხედავად, რომ შალვამ რამდენჯერმე გაგზავნა შიკრიკი ივანე მხარგრძელთან დახმარების სათხოვნელად, მაშველი არ მოვიდა. პირიქით, დამხმარე ჯარმა უკან დახევა დაიწყო და მესხები მტერთან მარტო დატოვა. ძნელი სათქმელია, რატომ მოიქცა მხარგრძელი ასე. ერთ-ერთი ვერსიის თანახმად, ამ ბრძოლაში ძმები ახალციხელების წარმატება მისთვის გავლენის დაკარგვასა და შალვას სასარგებლოდ ათაბაგის ტიტულის დათმობას ნიშნავდა. ასეა თუ ისე ალყაში მოქცეული ძმები ახალციხელები და მესხები თავდაუზოგავად იბრძოდნენ. ივანე ბრძოლაში დაიღუპა, შალვა დაატყვევეს, მოგვიანებით კი ჯალალედინის ბრძანებით მოკლეს. სხვათა შორის გადმოცემით სწორედ მასზეა დაწერილი ხალხური სიმღერა „შავლე შენი შავი ჩოხა“, რომელიც გასული საუკუნის მიწურულს ეროვნული მოძრაობის ერთ-ერთი სიმბოლო იყო. გარნისთან გამარჯვებისა და დვინის აღების შემდეგ ჯალალედინმა თბილისი ამოიღო მიზანში. რუსუდანმა სამეფო კართან ერთად დედაქალაქის დატოვებისა და ქუთაისში გადაბარგების გადაწყვეტილება მიიღო. ნიშანდობლივია, რომ ხვარაზმელებს თბილისის დაპყრობაც მოღალატეებმა გაუადვილეს. ჯალალედინმა ქალაქი გადაწვა და აოხრა. გადმოცემით სწორედ ამ მოვლენებს უკავშირდება 100,000 მოწამის ამბავის, რომლის თანახმადაც ქალაქის მოსახლეობას ჯალალედინის მითითებით სიონთან გადებულ ხიდზე დაწყობილი ხატებისა და სიწმინდეების შეურაცხყოფა და დატევებას სჯულისა უბრძანეს. ვინც ამ ბრძანებას არ დაემორჩილა, თავები მოჰყვეთეს. ყოველივე ეს მოყვა დამარცხებას გარნისის ბრძოლაში, რომლის შემდეგაც საქართველოს ძველებურად ძლიერი აღარასდროს გავხტარა. მე მათე გულუა ვარ, მომავალ შეხვედრამდე Flashback-ში. Flashback. ნაწყვეტები ისტორიიდან. Flashback. ეს იყო Flashback-ი მათე გულუასთან ერთად. შეგახსენებთ, რომ თქვენ უსმენთ ან უყურებთ ინტერაქტიულ გასართობ საგანმანათლებლო გადაცემას, ანუ იგს-BOX მოზარდებისთვის. ჩვენ მისი წამყვანები ქრისტინე, ჩხიკვაძე და მარიამ ხომასურიძე ვართ. ამასობაში იგს-BOX-ში მუსიკისა და ჰიტ-პოინტის დრო დადგა. მაგრამ ვიდრე გავიგებთ, რას შემოგთავაზებს ამჯერად მუსიკალური ბლოგის წამყვანი მარიამ დივნიშვილი, შეგახსენებთ, რომ იგს-BOX-ის ვირტუალური ექსპერიმენტული კარაოკე ჩვენს თანატოლებს საკუთარი ვოკალური შესაძლებლობის მოსასინჯად ეპატიჟება. შეგვეხმიანეთ ჩვენი გადაცემის Facebook გვერდზე იგს-BOX-ი მოზარდებისთვის და ჩვენ სიამოვნებით მოგცემთ ამის შესაძლებლობას. ახლა კი მოусმინოთ ჰიტ-პოინტს. Hit-point. მუსიკალური ბლოგი. Hit-point.
მოგესალმებით, ეს არის ჰიტ-პოინტი. მე კი მისი წამყვანი მარიამ დევნიშვილი ვარ. დღეს მინდა რომ ლეგენდარული კომპოზიტორი ჯორჯ გერშვინი გავიხსენოთ. გერშვინი 18 წლის იყო, როდესაც მისი პირველი კომპოზიცია გამოქვეყნდა. ამას აკიდან 20 წლის განმავლობაში მან კიდევ 500 ნაწარმოები შექმნა. გერშვინის მუსიკის დიდი ნაწილი იქნებოდა მუსიკალური სპექტაკლებისთვის ნიუ-იორკში. გასული საუკუნის 30-იან და 40-იან წლებში კომედიური ჟანრის მიუზიკლები საკმაოდ პოპულარული იყო ამერიკაში. ერთ-ერთ ასეთ წარმოდგენაში Girl Crazy გაიბწყინა ბროდვეის მომავალმა ვარსკვლავმა ეთელ მერმანმა. მას სპექტაკლში შეასრულა სიმღერა I Got Ryan, რომელიც გერშვინმა სპეციალურად მისთვის შექმნა. თითქმის ყველა სიმღერა, რასაც გერშვინი ქმნიდა, მალევე უაღრესად პოპულარული ხდებოდა. ამ სიმღერებს ასრულებდნენ ყველგან და სხვადასხვა ინტერპრეტაციით. ჯაზიდან დაწყებული country სტილით დამთავრებული. გასული საუკუნის 20-იან წლებში მუსიკის სამყაროში ჯაზი საკამათო თემა გახდა. შეიძლება თუ არა ჯაზი აღიქმებოდეს სერიოზულ მუსიკად, ისმოდა კითხვა. 1924 წელს ჯაზ მუსიკოსმა და ჯაზ ბენდის ლიდერმა პოლ ვაითმენმა გადაწყვიტა სპეციალური კონცერტის შეტარება და ყოველსათვის იმის დამტკიცება, რომ ჯაზი საკმაოდ სერიოზული მუსიკაა. ჯორჯ გერშვინი კონცერტისთვის მუსიკის დაწერას დასთანხმდა, თუმცა დრო ძალიან ცოტა იყო, სულ რამდენიმე კვირა. გერშვინი თავით გადაეშვა სამუშაოში, შექმნა ისეთი ცნობილი კონცერტი ფორტეპიანოს და ორკესტრისთვის, როგორიცაა Rhapsody of Blue. ფორტეპიანოს პარტიას თავად გერშვინი ასრულებდა. აუდიტორიაში ისხდნენ კლასიკური მუსიკის გამოჩენილი წარმომადგენლები. კონცერტის დაწყებისთანავე ისინი მოინუსხდნენ თანამედროვე ამერიკული კულტურის ახალი ჟღერადობით. ამ ნაწარმოებმა კომპოზიტორს საყოველთაო აღიარება მოუტანა. უმალვე გაიყიდა 100,000-ობით ფირფიტა. გერშვინი კი თავად კმაყოფილი დარჩა იმით, რომ მან შეძლო დაემტკიცებინა, რომ ჯაზი ერთდროულად შეიძლება იყოს სერიოზული მუსიკა და ამავე დროს პოპულარულიც. გერშვინის ქმნილებათა შორის აღსანიშნავია პორგი და ბესი, რომელიც პრემიერას ბოსტონში 1995 წელს შედგა. მაყურებელი აღფრთოვანებული დარჩა წარმოდგენით, თუმცა კრიტიკოსებმა არ დაინდეს ხელოვანი. გერშვინი პირიქით თვლიდა, რომ მან ახალი მუსიკალური ფორმა შექმნა ოპერა, რომელიც პოპულარულ მუსიკაზე იყო აგებული. პორგი და ბესის სიმღერა Summertime კი ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული გახდა მსოფლიოში. ამ სიმღერას ასრულებდნენ ისეთი გამოჩენილი მომღერლები, როგორებიც არიან ლუი ამსტრონგი, ელა ფიცჯერალდი, მარია კალასი და სხვები. პორგი და ბესის მსგავსად გერშვინის ნაწარმოები ამერიკელი პარიზში კრიტიკის ქარცეცხლში გაიხვა. თუმცა იყო კრიტიკოსთა გარკვეული ნაწილი, რომლებმაც დადებითად შეაფასეს გერშვინის მუსიკა. მიუხედავად კრიტიკოსებს შორის აზრთა რადიკალური სხვაობისა, მსმენელმა მაინც პოზიტიურად მიიღო ის. 1917 წლიდან გერშვინი ლოს-ანჯელესში გადავიდა საცხოვრებლად, მაგრამ მალევე შეუძლოდ გახდა. ამავე წელს ის თავის ტვინის სიმსივნით გარდაიცვალა. ის სულ რაღაც 29 წლის იყო. დღემდე გერშვინი ამერიკის ერთ-ერთი ყველაზე გამოჩენილი კომპოზიტორია. მისი სიმღერები და კომპოზიციები თანამედროვე მომღერლებსა და მუსიკოსებს შორის დღესაც ყველაზე პოპულარულია. ახლა კი გერშვინის ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ კომპოზიციას Summertime შევგთავაზებთ. And the cotton is high. Oh, your daddy's rich and your ma is good looking. So hush, little baby, don't one of these mornings you gonna rise up singing. Yes, you spread your wings and you take to the sky.
till that morning. There's nothing can harm you. Yes, with Daddy and Mommy standing by. And the living is easy. Fish are jumping, and the cotton is high. ჰიტ-პოინტი დღეს ამით დასრულდა. მე მარიამ დენიშვილი, შემდეგ შეხვედრამდე კეთილდებით. So hush, little baby, baby, don't you cry. Oh, don't you cry. Don't you cry. Oh, don't you Hit point. Მუსიკალური ბლოგი. Hit point. გადაცემა დასრულდა. შეგახსენებთ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის რადიო პირველი არხის ეთერში ტალღაზე FM 102 და 4-ზე, ასევე ინტერნეტში ახალ მისამართზე 1.tv.gr თქვენ უსმენდით ან უყურებდით ინტერაქტიულ გასართობ საგანმანათლებლო გადაცემას, ანუ იგს-BOX მოზარდებისათვის. გადაცემაზე მუშაობდნენ პროექტის ავტორი მარიამ ხომასურიძე და ხმის რეჟისორი მიხეილ კოჩაძე. შევხვდებით კვირას 21 საათსა და 25 წუთზე. ინტერაქტიული, გასართობი, საგანმანათლებლო. იგს-BOX. მოზარდებისთვის. იგს-BOX.